ombudsmeni shekhvedrat qibulshi saknakhshiris magaroelebtan uchananuashulma mindelisa da dzidigurii sakhelobis magaroebshi dasakmebul mushebtan adgilze samushao pirobebis pirobebshi arsebuli ustabtkhovebis normebit dainteresda sakhalkho damtsveli adgilze gaetsno satsarmo da infrastrukturul protsesebs shekhda administratsiis tsarmadgilebs da improektebis shesakheb moisqina romelis reformirebis protsesshi ukve ganxortsielda an samomaloda dagegmeli tsnobilia rom shemosavlebis 30% adgilze tekhnikuri gadaiaragebis protsesia gatvili rats meshakhtebis samushao pirobebs aumjobeshebs sakhalkho damtsveltan saubrisas khazi gaetsva rom magaroelebi ჯანმრთელობის 100%-იანი დაზღვევით სარგებლობენ საუბრისას მაღაროელებმა ნანუაშვილისაგან მათი პროფესიის ადამიანებისათვის გამონაკლისის სახით საპენსიო ასაკის გაახალგაზრდავება და სახელმწიფოსთან შუამოლობა სწოვეს. ჩემ თავი მეზალი იყო ადგილზე გამეცნო სიტუაცია, ვენახა კონკრეტულად ადგილზე რა მდგომარეობაა შახტებში, გავსაუბრებოდი როგორც მენეჯმენტს, ასევე დასაქმებულებს და მათგან მიიღო და უშუალოდ მეც მენახა მდგომარეობის შესახებ მეტი ინფორმაცია. არის ძალიან ბევრი რამ გაკეთებული, მაგრამ არის საკითხები, რომლებიც არის აკურატღებო, ესე ხება იგივე ჩვენს რეკომენდაციას, რომელიც შრომის უსაფრთხოებას ეხება, რომ სახელმწიფო თავის პოზიტიური ვალდებულება ამ ხრივ უნდა შეასრულოს და უნდა არსებობდეს გარკვეული ორგანო, რომელიც რეგულარულად მოახდეს უსაფრთხოების მხრივ მდგომარეობის შესწავლას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ კლავ რაღაც თემებიც წამოიწია, მათ შორის არის იგივე საპენსიო ასაკის საკითხი, რომელიც არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, არ უნდა არსებობდეს ერთიანი სტანდარტი და უნდა იყოს რაღაც განსხვავებული მიდგომა, თუნდაც ასაკთან დაკავშირებით. ერთი არის, როცა მოსმენილი გვაქვს და მეორე, როცა ადგილზე ვხედავთ რეალურად სიტუაციას და ვეცნობით ადგილზე იმ პრობლემებს, რომელიც არსებობს. თამხრივ, რა თქმა უნდა, ზუსტად ამის მიზნით ვიყოფებით, რომ მოვახდინოთ რეაგირება იმ საჭიროებებზე და იმ პრობლემებზე, რომლებიც არსებობს. მოსაფრთხოების სისტემა თემას არ შეეხება, მოსაფრთხოებას ნულის გარანტი ვერ დაიყო. ადმინისტრაციის მხრიდან ხდება ტექნიკის გადაიარაღება და მაყურებელი მუშაობა მიმდინარეობს, რომ შეიძლება უსაფრთხო სამუშაო ადგილის შეგვიძლია სახალხო დამცველთან მისაუბრეთ საპენსიო ასაკის დაცვასთან დაკავშირებით და გვინდა შუამავალი იყოს ჩვენსა და სახელმწიფოს შორის ბატონი ჩა